განსაკუთრებით სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტიდან გამოთხოვილი მაქვს ინფორმაცია, კერძოდ ვიდეო ჩანაწერების სახით, რომელშიც ასახული იყო სხვადასხვა ძალადობრივი ქმედება შინაგანსაკუთრებთა სამინისტროს თანამშრომლების მიმართ. აღნიშნული ვიდეო ჩანაწერებში ფიქსირდებოდა რევაზ კიკნაძე, ფიქსირდებოდა ირაკლი ქერაშვილი, ფიქსირდებოდა გიორგი ტერიშვილი, ფიქსირდებოდა ავთანდილ ჭედია და ფიქსირდებოდა სერგეი კუხარჩუკი. აღნიშნული ინფორმაციის გამოთხოვის შემდეგ გახსნილ და დათვალიერებული მაქვს გამოთხოვილი ინფორმაცია, კერძოდ ვიდეო ჩანაწერები და აღნიშნულ ვიდეო ჩანაწერებზე შესაბამისად დანიშნული მაქვს ხაბიტოსკოპიური ექსპერტიზა. დღეს დაიკითხა ლევანი, რომელმაც გამომძიებელი, რომელმაც შეადგინა ვიდეო დათვალიერების ოქმი და მან ფაქტობრივად განაცხადა, რომ რაც ბრალდებისთვის იყო სასიკეთო მხოლოდის მოიპოვა და რაც დაცვის მხარისთვის იყო სასიკეთო და მას უნდა წარმოედგინა და გაეცვალა დაცვის მხარისთვის და ჰქონდა მას შემხებლობა. ეხლა უნდა განვასხვაოთ ჩვენ რა, რომ მოპოვების ნაწილი კი არ იყო სავალდებულო, არამედ მასთან უკვე აღმოჩნდა გამამართლებელი მტკიცებულებები, რომელიც არ წარმოადგინა, არ ჩათვალა საჭიროდ. ეს არის პროცესის პირდაპირ დარღვევა, იმიტომ რომ გამომძიებელი ვალდებულია მხარეს გადასცეს როგორც გამამართლებელი, ისევ გამომტყუნებელი მტკიცებულებები. პირველი პოლიციელია, რომელმაც დაადასტურა, რომ შემთხვევის ადგილზე პოლიციელები ესროდნენ ქვებს მოქალაქეებს. ანუ ჩემს ვიდეო წარდგენაზე მან თქვა, რომ პოლიცია ესროდა ქვას. და ეს ჩანს ვიდეოზე. რაც იმთავითვე გულისხმობს იმას, რომ პოლიციელების მხრიდან არსებობდა გამოვლენილი ძალადობა მინიმუმ ქვების სროლაში და ეს დაადასტურა პოლიციის თანამშრომლებმა. ამის შემდეგ ეხლა უნდა მოყვეს თუ არა ამას რეაგირება სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან, ალბათ უნდა მოყვეს, აქამდეც უნდა მოყოლილიყო, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს პოლიციელის ჩვენება, გვაქვს ვიდეო ჩანაწერი, სადაც პოლიციის გედედეს თანამშრომლები ისვრიან ქვებს მოქალაქეების მიმართულებით. ჩემ დაცვის ქვეშ ყოფის მიმართ გაირკვა ის, რომ გამომძიებელმა არ იცის ზუსტად ეს ვიდეო მასალა როდის არის შექმნილი, ასევე არის 8 წამიანი კადრი და თვითონ მოჭრა, როდის მოჭრა, რა ტექნიკური საშუალებით განხორციელდა ეს ყველაფერი არ იცის და ძალიან საინტერესო არის ის, რომ ჩვენ ველოდებით ჰაბიდოსკოპიურ ექსპერტს, რადგან ეს დისკი მასთან ერთად დავათვალიეროთ, დღეს მოსამართლემ კანონთან წინააღმდეგობაში არ მოგცა შესაძლებლობა, რომ ეს დისკი გაგვეხსნა და გამომძიებელთან ერთად დაგვეთვალიერებინა, სადაც როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ასახული არ არის კონკრეტული დრო, როდის არის ეს ვიდეო გადაღებული და შესაბამისად ეს ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზა უკვე საქმესთან შემხებობაში აღარ იქნება. ყველა მომდევნო მოწმე, ვინც სასამართლოში ცხადდება და მოდის იმ ნაწილში, სადაც აძლევს გულწრფელ ჩვენებას და კითხვებზე პასუხობს, მისი როგორც გამომძიებლის იქნება ეს პოლიციელის პერსპექტივიდან, რეალურად გვაძლევს ბრალდებულების სასარგებლო ჩვენებს. ამის ნათელი მაგალითი და ალბათ ყველაზე უცვლობითი იყო დღევანდელი გამოკითხვა, დღევანდელი მოწმის ჩვენება.